Boris Çelëkurua, me mas mivesalmebi, madloba rom gvertvebit pirdapir etershi, moisminet tu ara dges premieris ganzxadebebi da ra sitqvis mis pasuxat, is ambobs rom es aris dafinansebuli partaktivi shekrebili, vints aprotestebs rusul kanons da gulzrpelebi, ragats erti mesamedi aris gulzrpeli am adamianebshi. Mogesalmebit, tken aris itsruea, ra tkma unda. Ovul dre, adamen şeuzlat rusalızı müvden da, nakhon fini kribeba, rogori adamene bi kribebiyan, rasa protestemen da, martla gabraze bule biyarın tuara. İk tkan animisti so tavanti, tavi supleba da mama vali da içuan, tu tkan animisti so tavanti tanam de bobe bida, parti ule adgile bida içuan. Sinan duleşi, Irakli Kobakhidze, zalyan kargat içsiz, risk tüistan anik adamene bida, fin tkas ik ovul dre, tumca, ratka onda amkola friz, kaşa obistu, saçil oro, şemo ikonos politika, şemo ikonos politikuli partiyebi, tar, kamum dinar ikinar o mati Propaganda ძალიან კარგად მუშაობს პოლიტიკურ პარტიებზე, შემდეგ იგივე პროპაგანდა უნდა რომ ამ ხალხზე ამუშაოს უბრალოდ. კარგი რაც არის ამ პროცესში არის ის რომ ამ ადამიანის ფეხებზე კიდიათ ირაკლი გობახიძეს და ფეხებზე კიდიათ მისი პროპაგანდა. საერთოდ პასუხის გაცემასაც არ აპირებენ მათთვის, იციან რომ გაბრაზებულები არიან, იციან რომ სწორ მხარეს არიან, იციან რომ მართლები არიან და არ აპირებენ გაჩერებას. თქვენი ძალიან სწორია რასაც ისინი აკეთებენ და საბოლოოდ ირაკლი გობახიძემ რაც არ უნდა თქვას, ყველა ხვდებით როდის აპირებენ პარტაქტივის წარმომადგენლები შეკრებას თბილისში და ამას აორგანიზებს ქართული ოცნება. არ მგონია რომ ჯერეთის სხვა რომელიმე პარტიას ჰქონდეს ინკალარის უცი რომ ადგეს ეხა და ამდენი ადამიანი ამდენი ხმით უსტავაზე მიიყვანოს და გააჩეროს და გააბრაზოს. ერთადერთი შეუძლია მარტო ქართული ოცნება რომ იქიდან რომ მთელი სახელმწიფო აპარატი მისია. ბორის, ჩვენ ხედავდით აქციებს, მათ შორის მაგალითად ის რომ ნაციონალური მოძრაობისთვის სააკაშვილის თემა მეტნაკლებად ორგანულია, მეტად შეიძლება სხვა თემებზე მეტად. ჩვენ ხედავდით რომ ამ ყველაზე მსხვილ ოპოზიციურ პარტიასაც რაღაც კონკრეტულ მომენტებში როგორ უჭირდა და მათ შორის სამარშრუტო ტაქსების მობილიზება სჭირდებოდა და არ ყოფილა ასე. მეტიც მთელი პრეტენზიები სწორედ ამაზე იყო ოპოზიციური ჯგუფების მხრიდან, რომ როდესაც მათ მოუნდებოდათ ხალხი რუსთაველზე, ასე მათ ნებაზე, მათ გაბრაზებას არ ემთხვეოდა ხალხის გაბრაზება და ეხლა ის კონკრეტული შემთხვევა, როდესაც ასე ჩანს ნამდვილად, რომ ყოველგვარი ძალისხმევის გარეშე ივსება რუსთაველის გამზირი, რამდენიმე მსხვილი აქცია იყო და მერე მეტნაკლებად ეხლა მასშტაბის უერთნაირი ვერ იქნება, ფაქტია. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ყოველ საღამოს იქ შედარებით მცირე ადამიანების რაოდენობა იკრიბება, ეხა თუ დიდაქცია შევადარებთ, მიუხედავად ამისა, ეს მაინც ეფექტური მგონია ქოცების გასაბრაზებლად და მათთვის დისკომფორტის შესაქმნად, იმიტომ რომ ეს ადამიანები გზას კეტავენ, ქალაქში მოძრაობენ, ხან სასამართლოსთან მიდიან, ხან გმირთა მოედანზე იდენ, ხან იუსტიციის სახლთან და მგონია, რომ ეს არის კარგი სამოქალაქო პროტესტი, მართლა გულწრფელად გაბრაზებული ადამიანებს და როცა ხა ჩვენ გვაბრალებენ, რომ რაღაცა ოპოზიციის გამოყვანილი ხალხია, შენი გამოყვანილი ადამიანის გაჩერება შეიძლება სულ და ამ ხალხს, ვინც რუსთაველზეა შეკრებილი, ფიზიკურად ვერავინ ვერ გააჩერებს, ვერც ჩვენ და საბედნიეროდ ვერც ირაკლი კობახიძე და საბოლოოდ ისინი კარგად ხედავენ განსხვავებას. ეხა მაგ აქციაზე მდგარი ერთი თავისუფალი ადამიანი ჯობია ყველას, ვისაც ჩამოიყვანენ 29-ში ძალით, იმისთვის რომ დააცვენონ თავიანთი თანამდებობა, თავიანთი ოჯახის თანამდებობა, ან მოსკიდული ყავთ, ან დაშინებული ყავთ. შეიძლება ნებითაც მივიდნენ, მოდი. მომავალდა თავიანთ თავისუფალ. კი ბატონო. ძალიან მცირე ნაწილი, ძალიან მცირე ნაწილი ღრმად ვარ დარწმუნებული და ჩვენ ნახეთ ჩათებში რა ამბავი ჰქონდათ გამგებლებს და მათ მოადგილებს და საბოლოოდ ყველა ხვდებით როგორ ჩამოყავთ ეს ხალხი თბილისში. კი იქნებიან ისინი, ვინც გულწრფელად ჯერა ამ ყველაფრის და მათი პროპაგანდის, თუმცა უდიდესი ნაწილი აქ არის პარტაქტივი, ბიუჯეტზე დამოკიდებული ადამიანები, რომლებიც თუ ისე არ მოიცემენ, როგორც ამას ქართული ოცნების წევრები თქვენ, შეიძლება რომ ის ბენეფიტები დაკარგონ, რასაც ბიუჯეტიდან იღებენ და ჩვენ რუსთავაზე რო ვიკრიბებით, მათ შორის ამ ხალხისთვისაც ვიკრიბებით, რომ აღარ არსებობს ამ ქვეყანაში მთავრობა, რომელსაც შეუძლია რომ ჩინოვნიკს უთხრას, რომ გააკეთოს ისეთი რაღაც, რისი გაკეთებაც მას არ უნდა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ყოველდღე აკეთებინებენ ამ ყველაფერს, ჯერეთი ჩატში უმდებენ რაღაცებს, რომ დაარეაქტონ და კომენტარები დაწერონ და ვიცი რომ მათ დიდ ნაწილს ამისკეთება არ უნდა და ხვდებიან რომ ციფრულ კვალს ტოვებენ, რომლის წაშლა შემდეგ ძალიან რთულია და ეხლა თბილისში უნდა ჩამოიყვანონ ცხრებივით, სამარშრუტო ტაქსებში უნდა ჩატენონ, უნდა ამგზავრონ რაღაც თავიანთ საქმიანობას, თავიანთ ოჯახებს უნდა მოწყვიტონ და უნდა გააკეთებინონ ისეთ რაღაც, რისი გაკეთებაც არ უნდა. წინააღმდეგ შემთხვევაში იგზნობენ ქართული ოცნების მთელ ძალას თავიანთ თავზე, რაც არის საკმაოდ სამწუხარო. კი ბატონო, საინტერესოა სხვათა შორის სიმართლისთვის მებრძოლი ადამიანები მათ.
იბატონო, აი, როგორ ხედავ პროცესის გაგრძელებას? ეს პროტესტი როგორ იქნება? თქვათ, ორშაბათს დავინახავთ, რამ რამდენი ადამიანი მოვა და ეჭვი არ მეპარება, რომ ძალიან ბევრი და ეს ზოგი თავისი სურვილით იქნება კარგად ორგანიზებული და ჩვენ ხედავთ რაღაც, მათ შორის მედია როგორ ცდილობს, თქვათ, თითქოს პარტიის შტაბიდან რეკავს დაურეკოს კონკრეტულ რაიონებს და იქ ერთ-ერთი ასეთი ვიდეო ვრცელდებოდა, რომ მარტვილზე მაგალითად 800 ადამიანი იყო, მოკლედ, ვთქვათ, მათი მხრიდან პირობა და მოკლედ ეს იქნება ორგანიზებული. ამის შემდეგ გასაგებია, რომ 29 აპრილი იქნება ოცნების დღე, ოცნების თარიღი, მათ მიერ მონიშნული ადგილიც 8 საათზე დაიწყება, დღეს ეს ვიდეო გავრცელდა. რა მოხდება სხვა დღეებში, როგორი უნდა იყოს საპროტესტო დინამიკა? ხელისუფლებას შეუძლია, რომ არ მიაქციოს დიდად ყურადღება, ასე ატაროს ადამიანებმა ატარონ აქციები და მერე რა მოხდება? აი, როგორ ხედავთ მაინც, თუ შეგიძლიათ თქმა, პროცესის განვითარებას? ოცნება მიიღებს ამ კანონს, უკან დახევის არაფერი ეტყობათ ამ ეტაპზე? ხო, პირველ რიგში მის გამიდა, რომ ჩვენ შეგვიძლია უამრავი სქემა დავსახოთ, ეხლა რა შეიძლება მოხდეს. უბრალოდ კარგია, რომ ეს პროცესი ბუნებრივია, რაც რა თქმა უნდა ოპოზიციურ ფონზე ხდება, არის ბუნებრივი პროცესი და აქ ადამიანებს ესმით, რომ ქართული ეცნობა გააკეთებს იმდენს, რამდენის უფლებას ისინი მას მისცემენ. საბოლოოდ თუ გაბრაზდება ადამიანების საკმარისი რაოდენობა, მათ ამ კანონს წავაღებინეთ უკან. თუ ვერ გაბრაზდებით ადამიანების საკმარისი რაოდენობა, ამას ვერ გავაკეთებთ, ხელოვნად ვერაც ვერ გავაბრაზდებთ. ჩვენ შეგვიძლია აუხსნათ, რის წინაშე გავართ ახლა. პირდაპირ გეუბნებიან, ან მიიღებთ ამ კანონს, ან არ მიიღებთ ამ კანონს, ან უარი უნდა თქვათ ზოგადად ევროკავშირზე, იმიტომ რომ მოლაპარაკებების შანსი თქვენთან უკვე იქნება მინიმალური და აღარავინ აღარ მიგიღებთ ევროკავშირში. ჩვენ ვიცით, რომ წლების განმავლობაში კვლევებში მინიმუმ 85% იყო ყოველთვის ის რაოდენობა, რომელსაც უნდოდა ევროკავშირში გაწევრიანება. და საბოლოოდ ესენერიან ადამიანები, რომლებმაც დღეს უნდა ამოიღონ ხმა. თუ ეს ადამიანები ხმას ამოიღებენ, შეუძლებელია, რომ ქართულმა ოცნებამ, რომელიც ახლა რა თქმა უნდა გეთანხმებით, რომ all ins არის შესული და ყველაფერი სასწორზე დადეთ და მაქსიმალურად უნდა თუ ეს კანონი მიიღონ, მაგრამ თუ ეს ადამიანები გაბრაზდებიან, თუ ეს ადამიანები ხმას ამოიღებენ, შეუძლებელია, რომ მათ წინააღმდეგ წავიდნენ. ჩვენ საბჭოთა ოკუპაციამ და მეფის რუსეთის ოკუპაციამ ვერ მოახერხა ის, რომ ევროპა არ გვინდოდეს და ამათი 12 წლიანი რეჟიმის ბოლოს ფიზიკურად ვერ იქნება ის, რომ აქ ადამიანების კრიტიკულ რაოდენობას გადაანდომონ ევროკავშირში შესვლა. მათ უნდათ ეხლა დახატონ სურათი, თითქოს აქ იკლებებიან თავისუფალი ადამიანები და ჩვენ რაღაცა საზოგადოების ორი ჯგუფი თითქოს ერთმანეთს ეკიშკვება, რაც არის ტყუილი აქ საქმე არის ძალიან მარტივად. საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი არის მისი მთავრობის წინააღმდეგ და უკვე წელიწადზე მეტია ცდილობს მათი ჩასრულის გამოსწორებას. როგორც ეს გავაკეთეთ კანდიდატის სტატუსის მიღების დროს, ისე გვინდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი ახლა. ისინი პასუხს მიიღებენ აუცილებლად, ადრე თუ გვიან შეიძლება ახლა მართლა დავმარცხდეთ და ჩვენზე ბევრად კარგად იმუშაონ და ჩვენზე მეტად ივაშკაცონ, მაგრამ საბოლოო ჯამში, არჩევნების შემდეგ რა კანონიც უნდა მიიღონ, ყველა კანონი შეგვიძლია რომ ერთ დღეში გადავხაზოთ და ერთ დღეში გავაუქმოთ. ყველას ესმის ეს, უბრალოდ არ გვინდა რომ მაინც გავატანოთ ეს ყველაფერი. კიდევ ერთხელ გაბრაზდებიან ადამიანები, რა ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ აახსნათ როგორ სიტუაციაში გაბრაზდებიან ადამიანები, ამოიღებენ ხმას, შეუძლებელია რომ ქართულმა ოცნებამ რაღაცა თავზე გადაგვიაროს და ის შეურაცხყოფა მოგვაყენოს, იმიტომ რომ ეხა ხო მართა იმ შინაარსზე აღარ არის საუბარი, ეს კანონი რუსული, ამერიკული თუ ფრანგული. საბოლოოდ ადამიანები ხვდებიან, მათ შორის მათი ამორჩეულებიც ხვდებიან, რომ რა საჭირო იყო ამის ისე უკან შემობრუნება. ანუ შარშან ხო წაიღეს და ხო თქვეს, რომ არ გვიღის არც ერთი ადამიანის რაღაცა ჯანმრთელობა და სიცოცხლე ის, რომ ეს კანონი გამოიტანოთ, წელს რატო გახდა ამ ყველაფრის საჭიროება, მათ შორის აქციაზე, როცა ჩვენ წინ პოლიციელები და რობოკოპები არიან ხოლმე, მათაც კი არ ესმით, რაში დასჭირდათ ამ კანონის მეორეჯერ შემოღება და არ ვიცი, მთელ ქვეყანას რო არ ესმის შენის აქციები. მე მგონი თავად ოცნების ლიდერებსაც არ ესმით, რაღაცნაირად მგონია რომ ეს პერსონალ ეს მათ არამართლებს ბუნებრივია, მაგრამ აი რაღაცნაირად ასეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ ეს პერსონალურად ივანიშვილის აკვიატება და ისინიც რაღაც გარკვეულად პროცესის მძევლები აღმოჩნდნენ, იმიტომ რომ ივანიშვილი შორს არის, თქვათ, უნდა გამოჩნდება, უნდა არ გამოჩნდება და ამ საზოგადოებრივ წნეხში ტრიალი მათ უხდებათ, კაცი, მათ შორის ოპონენტები, ჟურნალისტები,
ისინი ბევრად უფრო სერიოზულ დისკომფორტში არიან ოჯახის წევრები, რომელთა ნაწილიც ჩვენ ხედავთ, რომ თავად აპროტესტებს, ვთქვათ, უმცროსი თაობა და ივანიშვილს გაცილებით მეტი რესურსი აქვს, რომ მოწყდეს ამ ყველაფერს და გაერთოს იმით, თუ მათ შორის მისი გუნდის წევრები როგორ ართმევენ ამას თავს. არ ვიცი, ეს ჩემი აზრია, შეიძლება არასწორი, მაგრამ ასეც დავინახე პროცესი. მე დიდი ეჭვმაქვს, რომ უბრალოდ ბიძინა ივანიშვილსაც არ უნდა ესეთ ბრძოლაში ხალხთან შესვლა. საბოლოო ჯამში არ მგონი ეს სულელი ადამიანი, მგონია, რომ ყველაფერს გეგმავს და ასევე მგონია, რომ ეს რაღაცნაირად ბოლო დღეების განმავლობაში უფრო დარწმუნდა იმაში, რომ ეს ყველაფერი, რაც ამ ქვეყანაში ხდება, არის რაღაც რუსეთის დიდი გლობალური გეგმის ნაწილი და ამ კანონის მიღებით უნდათ, რომ მონიშნონ რაღაცები, ის ტერიტორიები მაქსიმალურად მონიშნონ, სადაც მათი გავლენა უნდათ, რომ გავრცელდეს. და ეხლა ჩვენ გვაქვს მართლა ისტორიული შანსი, რომ ის მიღება შეგვიძლია 20-30-ის გაფართოება შეგვიძლია მოხდეთ და შარშან ვერ მოახერხეს ამ პროცესის საბოტაჟი და წელს უკვე ისევ იგივე მეთოდით მეორე ცდილობენ, რომ რაღაცა ქართული ხალხის ნებას გადაახდნენ და არ მგონია, რომ გამოვიდეთ, გაიზარდა თაობა, რომელიც არ შეგუებ ამას და ყოველ დღეს აღამოს ხვდები ამ თაობის წარმომადგენლებს პარლამენტის წინ, რაც მაძლევს ძალიან დიდ იმედს, რომ ფიზიკურად შეუძლებელია ამ სისტემამ, ამ იდიოტური პროპაგანდით, მართლა სულელ ადამიანებზე გათვლილი პროპაგანდით, მოუგონ ადამიანებს, რომლებმაც ძალიან კარგად ისინი ინფორმაციის გამოშვება და ტყუილის სიმართლისგან გარჩევა, ასე რომ იბატონო, ვის მოსწონს და ვის არ მოსწონს ეს კანონ პროექტი, ამასაც შეუძლიათ, ეს თქვა, თუ ვიღაცას კანონებში კირკიტი და კითხვა, ეს თქვა, ამის დროან საშუალება, რესურსი არ აქვს, აი ეს შედარებისთვის ესეც კმარა. დაგემშვიდობებით, ბორის. უბრალოდ ესეც უნდა გავიმეოროთ კიდევ ერთხელ, თუ ვინმე უნდა სადმე დებატი ამასთან დაკავშირებით იურიდიულ ჭრილში მზადვართ, რომ ნებისმიერ მათ არხებშიც კი მივიდეთ და ამაზე ვესაუბროთ, უბრალოდ ამის მზაობა მათ არ აქვს. კი ბატონო, მადლობა.